სოციალურად დაუცველ, მრავალშვილიან და სხვა კატეგორიის ოჯახებს სააღდგომოდ სასურსათო ნობადი გადაეცემა ზუგდიდში. მუნიციპალიტეტის მერია დახმარებას 550 ოჯახისთვის გეგმავს. შეფუთული პროდუქტი უკვე დასაწყობებულია, მიმდინარე პროცესს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები გაეცნენ. ზუგდიდის მერია სააღდგომოდ მძიმე სოციალურ პირობებში მყოფი ოჯახებისათვის სასურსათო ნობათის გადაცემას ახორციელებს. საუბარია 550 ოჯახზე, რომელიც წინასააღდგომოდ მიიღებენ დახმარებას. თითოეულ მათგანს და სრულიად საქართველოს ვულოცავ კარს მომდგარ უდიდეს ქრისტიანულ დღესასწაულს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია ყოველწლიურად კვების უზრუნველყოფის ფარგლებში ახორციელებს სოციალური პროგრამების ბენეფიციარი გარკვეული კატეგორიების ოჯახებისთვის სააღდგომო ნობათის მიწოდებას. მიმღებები არიან ისეთი კატეგორიის ოჯახები, როგორიც არის მრავალშვილიანი ოჯახები, დედმამითობოლი, 100 წელს გადაცილებული და სხვა შეჭირვებული ოჯახები.